ტიგვრის განმავლობაში განახორციელონ მარშრუტი თბილისი კუთხე. ჩვენ ვართ კეთილსინდისიერი გადამხდელები. ვიხდით რა წესი და რიგია. მუშაობდა მემსახურებით უმაღლეს დონეზე, ჩვენი მომდურავი და მომჩივანი არ არის კაცი. მოგუცენთ ნორმალურად, მანამ გაირკვევა სასამართლოში როგორც ვიცი არის შეტანილი. სარჩენია. გაირკვევა და რო გაირკვევა. ამისია, ამასთან ვიმუშავებთ, იმისია, იმასთან ვიმუშავებთ და ხალხს მივცეთ ნორმალურად რა, რომ იგზავნოს და მოვიდეს და დაждდეს და დავალოდოთ პროცესუალურ ნორმებს და შესაბამისად მანამდე მოვითხოვთ აღმასრულებელი ხელისუფლებისგან, როგორიც არის საპატრულო პოლიცია, მერია, აღკვეთონ ეს უკანონო მოქმედებები, მიეცეს გადაადგილების საშუალება კანონის საფუძველზე დარეგისტრირებული ხელშეკრულებით, მინიჭებული უფლებების განხორციელებაში და არ შეეშალოს ხელი შეპესე შარას ინდმეწარმე მძღოლებს განახორციელონ თავიანთი მრავალჯერადი რეისები თბილისი ქუთაისი ბათუმის მიმართულებით. ჩვენ მოვითხოვთ, რომ დაუყოვნებლივ შეწყდეს ლეგალურ ბიზნესზე ტერორი. მე მაქვს ინფორმაცია, რომ ამ ბიზნესზე თავდასხმას არამხოლოდ ხელისუფლება ახორციელებს, არამედ აქ არიან ჩართული კანონიერი ქურდები. დიახ, კანონიერი ქურდების დახმარებით ხდება დღეს ჟარგონზე რო ვთქვათ, ლეგალური ბიზნესის ახევა. კანონიერ ბიზნესს უნდა მიეცეს თავისუფლად მოქმედების შესაძლებლობა.